درد کری غم اسمو دوماره زروه مقشو بکن لند بیبیت صدقت میریان میریان ایرکولی و مدور جا بیریان بیندیان Perțasuli țivi întoare, Sivânele și kentat chidie, Țaze vruble, midian, midian. Merd gavar marto, dumaret, Șenki cemgan, rașor safar, Ragas mizams, bedi, uarăs. Zegoe vivitia, Irkulila modur cedintia. Pintia, მშვიდობისა. ბედნიერები ვართ, რომ ხედავთ. დიდი მადლობა, რომ მოგვიზანდით. დღეს ჩვენ აქ თავი მოგვიყარა ერთმანეთის მონატრებამ. ქართული ჰანგის, ქართული სიტყვის სიყვარულმა და კიდევ იმ პიროვნების უდიდესმა პატივისცემამ, ვინც ორიამ ცნებებს, მონატრებას,
სიყვარულს, ქართულ ხანგს, სიტყვას ყველაზე მაღლა აყენებდა. ეს გახლავთ ჩვენი წინვალე, პოეტი, გოსანი, ქართველი მეფეთა დინასტიის პირდაპირ შთამომავალი, ბატონი პეტრე ბაგრატიონი გრუზინსკი. ერთეს ჩვენ შევიგდებით მის შემოქმედებით საღამოზე და დღეს თქვენ მოისმენთ თქვენს უსაყვარლეს სიმღერებს. ძალიან ბევრ სიმღერას, იმიტომ რომ დღევანდელი საღამო არ ეყოფა, იცით, და ახლა ჟურნალისტებთან ინტერვიუში ჩვენ გამოვთქვით ესეთი აზრი, რომ ამისთანავე ბომბერაზე ადამიანების საღამო უნდა იმართებოდეს წელიწადში 12 ჯერ. მართალია? ექვსჯერად შეიძლება, მაგრამ ერთი თვით ძალიან ბევრია მართლა მასალა, მაგრამ ნუ გზარ, ვიდრე ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს საღამოს და თავარ სათქმელს გეტყვით, რა იყო ჩვენი დღევანდელი საღამოს მიზანი. ბევრი მიზანი აქვს, ფათაშორის ამოცანა აქვს საკმაოდ ბევრი, მაგრამ მე მინდა უღრმესი პატივისცემა და დიდი მადლიერება გამოვხატო იმის გამო, რომ ჩვენ გვესტუმრა მისი უწმინდესობა საქართველოს პატრიარქი ილია მეორე. დიდი მადლობა ჩვენს ამას. დიდი მადლობა. ამან ცოტა გვაღელვა და კიდევ უფრო მეტი, ისე ვთქვათ, ფასი და წონა შეძინა ჩვენ საღამოს. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენ ძირითად სათქმელს. აი, სათქმელი მართლა ძალიან ბევრია და ამის საშიშრობა ყოველთვის არის, რომ სათქმელი სიჭარბემ შეიძლება რაღაცაა ზედაპირულობა გამოიწვიოს, მაგრამ 2 საათში ძალიან ძნელი ამხელა ბომბერაზე ადამიანის ხელოვნება და შემოქმედება მოიცვა სრულად. ჩვენ ამის პრეტენზია არც გვაქვს, ჩვენ უბრალოდ გვინდა გადავხედოთ მის შემოქმედებას და მის კვალს სხვადასხვა კომპოზიტორთა შემოქმედებაში. რაც მომდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფილმებს, სადაც ჟღერდა ვისი ტექსტები, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა ამ ფილმებს პოპულარიზაციას უწევდა და იზახთან ხოლმე, აი ეს ის ფილმია ხოლმე, ეს სიმღერა რომ არის, ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აი ამ შვენიერ შვენი ადამიანის ლექსებს და ტექსტებს. ჩვენთან მოვისმინეთ ორი შესანიშნავი სიმღერა. პირველი გახლავთ გიაყანჩელის, ესეც კინომუსიკა სინემადან. შემდეგ იყო შოთა მილორავას ფანტასტიკური ვალსი ყვავილებში დამეკარგე და ეხლა ტრიო სიმს მინდა ვთხოვო, ისევ კინომუსიკა, ამჯერად უკვე რევაზ ლაღიძე გაიჟღერებს კინოფილმიდან ნინო, ერთ-ერთი შვენიერი სიმღერა ჩვენ სამშობლოზე. ორი უკდე საქართველოს, გთხოვთ. Oh.
murada gaitelva, baba prizner. Rogon gazeleva, სად საინტერესო კაცი, რომელიც მე შეხვედრია ჩემ ცხოვრებაში, იყო პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკი. ძალიან ლამაზი კაცი იყო გარდა ყველაფრისა. მეფურის შესახედაობა ჰქონდა თან საოცრად ლამაზი შესახედაობა. მე ახლა ვფიქრობ იმაზე, რომ რო ყოფილიყო ახლა ცოცხალი რეზოლარგიძე, რო ყოფილიყო ცოცხალი არჩილ ერესელიძე, შოთა მილორავა, რო ყოფილიყო ცოცხალი გოგი ცაბაძე, რას შესანიშნავად ილაპარაკებდნენ პეტრეზე, ვინაიდან მათ არამხოლოდ შემოქმედებითი ურთიერთობა ახასიათებდათ, არამედ ადამიანური ურთიერთობა და თითქმის მთელ თავისუფალ დროს ერთად ატარებდნენ. და ასე ახლობ, როცა ესეთი სავარები და ძვირფასი ადამიანები წავალენ ხოლმე, მერე გიხდება გახსენება იმის, რაც იყო, იმიტომ რომ იმ დროს, როცა ერთად ხართ, ერთად მუშაობთ, K-pop-ს დროს ატარებთ, რატომღაც გონია, რომ ეს იქნება მუდამ. ცინცაძე გახლდათ, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი მელოდიები კინოფილმიდან აბეზარა. ჩვენ ასეც ვიფიქრეთ, რომ გარკვეული ნაწილი სიმღერების, რომელსაც დღეს ვერ მოვისმენთ მთლიანად, აი ესე კოლაჟის სახით გაგვეხსენებინა და წარმოგვედგინა თქვენთვის, მაგრამ აი ამ ფილმს ახლა აკლდა ცენტრალური სიმღერა, ეს არის წეროები, რომელსაც ახლა შესანიშნავად ჩემი მუკრი კაპანაძე შეასრულებს. გთხოვთ. Mi prinaven meria,
Țumindu, țumindu, Maria, mea luțvat măvedi, mea luțvam țadia, vici ucem odățac bevrni dadia, magram șen vernahav. Чем савит дардианс? Цминдау, цминдау, цминдау Мариам, ме гамцерули вар, лоцва вер мишвелис, ме дагупули вар, шендоба ар минда, вици чем шецтомебс кулав гави меорев, исеврум давиц оцховреба тавидан, да майнц ратомгац дрес, Лоцва моминда, цминдау, цминдау, цминдау Мариам ме, шентан моведи, надзарцви, шишвели, чемтви сараферс ктхо, вегарас мишвели, ме имас гаведреб, чем сахелс киара, винц чемта ткивилта севда се зиара, Фарав де мас, чем зе нагвелит дар диянс. Цминдау, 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 Мариан. Ше са нишнави лекси. Ако ви трудес, лексев цајки трафс, убадло остати, лексев изки трудес, да сато че са ништа им сахе би мурман джинорија. А са патон и Петра сен двари шоле ули прототипија. А се цармо види кинот. Та чуен свате шори с ес само цана да ми занец кој стрес ром. Цармо вачи нот патон и Петре, рокорц. А и се ти ткивилијани поети. И се око цалијан лаги, тави си мререпши да абсолютурат ган схове були тави сериозул. Лексепши. И сине зогчер трагикулија, зогчер цалијан драматули, ес албат миси цхоуреби срштули пурцлебита царис, гампиробе були, раткмаунда. Маграм, ај асетит кивилијани лексеби шемдег, амдени пикри, самдени дарди шемдег, мере уцеп, ај сет лах симгераста, ај сет лах лекс тазер, да рогор са цехвам обисмент. Есикнева Константине Певздери, укве, симгерит казав холис бралија, помо сац
ხდები ჭოხონელი ძეგლის შეასრულებით. Tu mukrati, derdi sahis karamdi, uchirom chamte odi, chumak nogi paradi, dreski shetvis tsvirpaso, ukve agar tsaria, dugam kis khara uko, gazapuri zaralia, dugam kis khara uko, gazapuri zaralia. Ლაღიძე არ შეიძლება თამრიკო იყოს სცენაზე და დღეს ორი სიმღერა მოუწევს მას ერთი ახლა ერთი ცოტა მოგვიანებით. ახლა მინდა გთხოვო თამრიკო ძვირფასო იმღერო შენი ძალიან ცნობილი შენი შესრულებით უკვე შენი ასეთ ვერსია ამ სიმღერისა. ეს არის უკვდავი სიმღერა კინოფილმიდან ნინო. არი ფიქრო დაგივიწყო. Ari picro, da kivitsko, bravo otrom zahvati, mi sapitsrada da medo, šenice mi ja zahvali. Da rode sa, Se vaves, coceriz dilaria. Shinge zahi, modi mare. Mezagresi Zgvis na piri vaziani Siko aruli Savse guli Zera ale siani Akhla ukove Simardove medzahi Mogonebis pikri nislev shordeva
შეგეძახი მოდი მალე მე ძალიან სიძადი მადლობა ჩემო კარგო. მართლაც არაჩვეულებრივი შესრულება იყო. წეღან ნუგზარმა კინომუსიკაზე ისაუბრა და აი ცოტა მოდით ეს ხაზი ესე გავაღრმავოთ. მართლაც მაშინდელი ფილმები თავისთავად იყო ძალიან დიდი სტიმული კომპოზიტორებისთვის, რომ შეექმნათ აი ასეთი არაჩვეულებრივი, მართლა შედევრები. ცით დღეს ერთი ოჯერ ვიტყვით ამ სიტყვას, ნუ შეგვეშინდება, იმიტომ რომ მართლაც იშვიათი ამ ბოლო დროს ასეთი კონცერტი ალბათ. ჩემო ნუგზარ, სადაც ამდენი მართლა შედევრი, ნუ ყოველ შემთხვევაში წინვალე სიმღერა ერთად გაიჟღერებს და იქნება თავ მოყრილი. და ეს უდაოდ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ბატონი პეტრე ბაგრატიონ გროზინსკის დამსახურება ისევ და ისევ. და მეორე მხრივ რა ხდებოდა? სიმღერები წერებოდა და მე უკვე სიმღერები ძალიან ხშირად სწორედ ამ ფილმების უკტავებას განაპირობებდა. და ზოგიერთი ფილმები ძალიან პოპულარულები ხდებოდნენ. ეხლა გვინდა შევთავაზოთ 1968 წელს გადაღებული ფილმი, თქვენ გახსოვთ, სინათლე ჩვენს ფანჯრებში. და მაშინ იქ თამაშობდა ახალგაზრდა ესე თქვათ, მსახიობიც არ იყო, მაშინ რაღაც ერთი წელი ჰქონდა დაწყებული სიმღერა, ეს გახლავთ მაშინდელი ფილმის გმირი ბელაფონტე, გახსოვთ თქვენ? ბატონი თემურ ციკლაური. ამჯერად მუსიკა ნუგზარ ვაწაძის, სიმღერა გიმოდინდა სიმართლე ჩვენს ფანჯრებში. თემურ ციკლაური, ხოთ? ხოთ. Servizi vista vece, met servizi raminda. Am zebnaši si javukis na hevarika vida. Mi samarti arda tobe, še mi sevda kagando. Mais mokser bara Isse umisa marto Ichneb darti kavaholo Ege gulika varto Ege baratska vatano Ce mi gulis nardevi Mi sa martins arta tove Isse chumatza hveni Da gagando ma in smorse morse baras disse umisa marto ikne dardi gavakolo ege puli დღეს ბაგრატიონს აღარ მარტყია მეფე ერეკლეს პირბასრი ხმალი. ნაირმალივით გულზე მატყვია შენი
პატარა ტერფების კვალი. არც იერიშით მივსულ ვარ მტერზე, არც შურის გების მითქვამს პირობა, არ მიბრძოლია და მაინც მკერდზე მაზის მაქ თვალთა მძიმე ჭრილობა. Და როცა ვინმე შენ უტიფარი მოგაპყრობს მზერას ახსავს ეს ჟინით სურს დავულეწო გულის ფიცარი ჩემ წინაპართა ბრძოლის ყიჟინით, მაგრამ ეს წელზე აღარ მარტყია მეფე ერეკლეს პირბასრი ხმალი ნაირმალივით გულზე მატყვია შენ პატარა ტერფების კვალი. აი ამ ლექსისთვის პეტრე ბაგრატიონი დააპატიმრეს. ეს მოხდა ომის დროს 1944 წელს, მაშინ გამოდიოდა ხელნაწერი ჟურნალი ანათემა და ამ ჟურნალმა სულ 6 ნომრის გამოცემა მოასწრო. ის ხელიდან ხელში გადადიოდა, თითო ეგზემპლარი იყო, ცხადია. და აი ამ ლექსისთვის მთელი სარედაქციო კოლეგია, თუ მისი თანამოაზრენი, ყველა ის პოეტი, ვინც იყო გაერთიანებული ამ ჟურნალის შექმნაში, მართლა ანათემას გადასცეს. და ბატონი პეტრე დააპატიმრეს საშინელი ბრალდები, ჯაშუშობა და ანტისაბჭოთა საქმიანობა. ძირგამომთხრელი, როდესაც მას ეს იგი ჰქონდა ვითომ ისეთი ილუზია, რომ დაებრუნებინა მონარქია საქართველოში. Ну, მეტი არ შეიძლებოდა მასში ბრალდება. არ ვიცი, როგორ მოხერხდა შემდეგ მისი ფსიქიატრიულში გადაყვანა, მაგრამ მოხერხდა, იქ იყო 4 უმძიმესი წელი. Да всё это сцлебия, რომაც დაღი დაატყოვდაოდ მის მომავალ შემოქმედებას, ასე ვთქვათ, აი ესეთ კივილიან ლექსებს, იქ ჩანს ყველაფერი. Да სხვათა შორის ისიც მინდა ვთქვა, რომ ყველა მისი მეგობარი ციკში აღნიშნავს და ისეთ ზეპირ მოგონებებში, რომ მას ძალიან არ უყვარდა, სწორედ აი ამ წლებში, ამ პერიოდში, მის პირადულზე, მის ბიოგრაფიულ რაღაც დეტალებზე საუბარი საჯაროდ და იმდა რომ პატივიცეთ მის ამ სურვილს და ჩვენც დღეს არ შეგაწმენთ თავს ბევრი ბიოგრაფიული ცნობებით, ისევ ჯობია მუსიკას მიუბრუნდეთ და მოდით კიდევ ნახოთ კოლაჟი მისი კინო მუსიკიდან. Моди пирамзе алавс тавси Звасавит дадгес ткбили зедаше Угрынат коцрас арахс паси Диди хания витит медаше Угрынат коцрас арахс паси Диди хания витит медаше Мезаданчи молбне дави карго Рау патрон цас нархелам зила Абакуалев смине дави жез карго Тбилисис ყველა ქუჩა ვიცი ბერმად მივაგნებ ყველა სახლის კარი რა ხანია ზერიების ჩანდას და ნეგარიდან კარზე დაბადალე Сгафрат гадамеца, Шемахилам даматко,
გული გახარა თითქოს ათახულოთ დაიბერხა ზეცა აშკამები სიჩიმი თავზე დაგახარა თითქოს ათახულოთ დაიბერხა ზეცა აშკამები სიჩიმი თავზე დაგახარა. Წული სიცოცხლის უკანასკნელ ძამე თითქოს თვითონ სიბნელე აენთო და იწვის ამის თანალარაზმა უჩვეულო ღამე უჩვეულო ღამაში სიღონული იწვის ამის თანალარაზმა უშეულო ღამე უშეულო ღამაში სიღარული იჭის ეს კი უკვე თავი თორაძე გახლდათ. Ah,
arada mi taho Jesus ara mina da kana me ore patsenia tsutsa khlebi კიდევ მოვა ღამე კიდევ მოვა დღე კიდევ წავა დღე და ღამე მოვა კიდევ კიდევ და კიდევ კიდევ და კიდევ საოცრად გრძელი დღე და საოცრად გრძელი ღამე საოცრად ცივი მზე და საოცრად დიდი მთვარე კიდევ და კიდევ ასე სულ ასე, გაუგებარი იმედით სავსე, გაუგებარი ლოდინით სავსე, კიდევ და კიდევ. ასე სულ ასე, საოცრად გრძელი დღე და საოცრად გრძელი ღამე, საოცრად ცივი მზე და საზიზღრად მრგვალი მთვარე, კიდევ და კიდევ. ასე Су, асе. Hey, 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 hey
თუნდაც ეს ბოლო ფრაგმენტი, ვინ იცის, სწორედ აი ამ სცენაზე რამდენჯერ გამოუწვევია ახტაცება მაყურებლის. აი ამ ბატონ რამას, აი ამ დიდ ბუმბერას სახიობებს, როგორც ჩემი მეგობარი გოგი ჩხაიძე უწოდებს მათ, დიდებს გაუმარჯოს ასე სასწაულებს, სადღეგრძელოს და მართლაც ასია. სწორედ მათი წარმომადგენელი იყო ბატონი პეტრეც და ისო თეატრთან ასეთი ახლობლობა არ იყო შემჩხვევითი. ჯერ კიდევ უნივერსიტეტში სწავლის დროს, ფილოლოგიურზე როცა სწავლობდა, ის ძალიან გაიტაცა თეატრმა და იყო დრამწრის წევრი, რომელსაც პიერ გობახიძე ხელმძღვანელობდა და კინაღამ რეჟისურამ ვთქვათ გადაძალა, მაგრამ მაინც პოეზიის და ლიტერატურის და სიტყვის სიყვარულმა თავისი გაიტანა და ბატონი პეტრე პოეტი გახდა. თავდაპირველად ისიც უნდა ითქვას, რომ თამარაშვილის ფსევდონიმით აქვეყნებდა ჯერ კიდევ სულ პატარა ბავშვობაში, მომდევნო წლებში უკვე როდესაც აი ამ ძნელბედობის შამმა გადაიარა, მას არ ჰქონდა უფლება თავისი გვარით გამოექვეყნებინა ლექსებით, ამიტომ თავისი მეუღლის, ჩემი უსაყვარლესი ქალბატონი ლიკა გელაძის სახელით აქვეყნებდა მის დარბაზში და კიდევ უფრო ვისარგებლო შემთხვევით და მოვეფერე. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. დიდალიკა ბალკაგერდები ასე გეტყვით. და შემდეგ კი მხოლოდ გრუზინსკი საწერდა. ბაგრატიონი, რა ვიცი, მე მგონი სულ ჩვენ დროში გახდა შესაძლებელი, ალბათ 10-15 წელია, რაც უკვე ამ გვარში ჩვენ ესე თამამად ვახსენებთ გრუზინსკისთან ერთად. მოდით ისევ სიმღერას დაუბრუნდეთ. ახლა მოვისმინოთ ჩვენი სასიქადულო თანამედროვე კომპოზიტორის, ჩემი უსაყვარლესი ბატონი ვაჟა აზარაშვილის სიმღერა. ეს გახლავთ სიმღერაა მთელი ჩემი ქონება, რომელიც თავის დროზე აი ერთად დაიწერა. იმიტომ იქნებოდა ასეთი შედევრები, რომ ერთად იწერებოდა. იქ იყო ქალბატონი ნანი, იქ იყო ბატონი პეტრე, იქ იყო ბატონი ვაჟა და ერთად შეიქმნა. აი რაღაცა ეს სიმღერა დაიწერა ქალბატონი ნანისთვის და დღეს ალბათ არავის გაგვიგვირდება თუ ამას შეასრულებს შესანიშნავი მომღერალი, ოღონდ სულ სხვა, აბსოლუტურად განსხვავებულ ვერსიას. ეკა მამალაძე. Ორშე სანიშნა მუსიკოსთან ერთად ეს გახავ დათა და გიგა ბოლაშვილები, დუდუკი და დოლი. სიმღერა მთელი ჩემი ქონება, ამღერადები მზეც კი და მე მონება, მე ვაგიფის თქვილენაზე უმღერიბა, გარსნუმივლი კარის მეზობელი ვარ, მე ვაგიბის თქვილენაზე უმღერი ვარ, გარსნუმივლი კარის მეზობელი ვარ. მოროპას ხურია, ხელს ნუახლებთ ისე ჩინაურია, მეზობლის ქალს დუსტუ მოროპას ხურია, ხელს ნუახლებთ ისე ჩინაურია, ჩვენი ერო ნუ ხარ ასე უგულო, დახსენება გვილო გულობო, თუ დამიზღებს ქერას მუშტრის თვალები, ძველებურად ჩადრი დაგემალები, თუ დამიზღებს ქერას მუშტრის თვალები, ძველებურად ჩადრი დაგემალები, შენ ლერეცამიღარ ხანუმჯა,
ლუმი ვლით არის მესო ნებია აგიფის თვი ლენაზე მომერია გარსონუმი ვლით არის მესო ველია დიდი მადლობა. ახლა მეგონი დადგა დრო კიდევ ერთ ჩვენ უსაყვარლეს კომპოზიტორს მოუსმინოთ. ამჯერად უკვე ჯანსუღ კახიძის სიმღერები გაიჟღერებს და მე მინდა სცენაზე მოვიხმო შესანიშნავი მომღერლები: ლაშა გლონტი, კოტე ყიფიანი და ბექა ჩხაიძე. Nasi bawaru li zbabaro
და კიდევ ერთი სიმღერა, კიდევ ერთი არაჩვეულებრივი სიმღერა. კლავ ჯანსო კახიძე. დროს რაბად გადის ჩემი მაზე ჩადი. და ხალა ვიცი სხვისი ჯერია და მაიცმინა მიმღე რო ისე ჩემს ბავშვობაში რაც მიმღერია რა ვხედა რომ ჩემზე დავუტოვია Jersi veremde, jevali mazeria Elshenze gulshi ratsmi golobia Tamashi jagara shevomeria Elshenze gulshi ratsmi golobia Tamashi jagara shevomeria Elshenze gulshi ratsmi golobia Zemashi javarat shemomeria Rats gulshim konda imazom averodi Dama insura chebi moshura nebedi Nutu ande khasvis tvizom averodi რომ გაგაბონოს იმღერა აგერი რა ვქნა რომ შემზე დაუთოვია ჯერსი ბერებნე ჯვარი მზერია ეშენზე გულში რაც მიგლოვია თმაში ჯაღარად შემომერია ეშენზე გულში რაც მიგლოვია Tamashi javarat shemomeria Tamashi თუ თოლიამ ჩამიქროლა გამალებით წაირხევა ცამოლია ღილის ტოლა ზამბახებით თოვს თოვლია ბარში მთაზე ფიფხი ფიფქთან მოდის ერთად თოვდა მუდამ მაგრამ ასე დღეს რომ ათოვს ასე თეთრად Арасоте сутовия. Э, медзаво сулочему. Гинда товли сицминде да сикалцулец дайчему. Зне макусави, эс велури сиджиуте, садац цавал сул танмахловс, маграм цамдет. Чеми тави ме поетат, стамбаши ар моминатловс. Асети вар, асе гавчнди. Ze sarvesori bedis vades chans prtsqinvale bagratovant erti loti davebade tovs tovlia tu toliam chami krola gamalebit tsairkheva tsamolia sheni feris zambakhebit netav ase tu da tovs miviqebul him chems saplos მეც ხვებივით ჩემი თავი სტამბაში არ მომინათლავს
თოვს თოვლია თუ თოლიეს შენი ფერი უთხოვია ასე თეთრად ასე თეთრად არასოდეს უთოვია Me ha parido di mio Sparci che vacces mi pigirio Sparci che vacces mi pigirio Di vedere la vetura tu Sat da da smale bogoleva da dan gahleva sikhlaruli masrogotna mkeri im gere rame im gere akatsleva ikatsleva chimam zemrom zvanzeva Ca ăsta-i bumberazebis taoba iqo, romelits midis samzoharot, ar vitsi, vin modis sanatslot, chveni taoba da momdevno taobebi ranairat gavtsevt ai am tvirtze, nerad vzidavt me tsarmodgena ra moqs, magram es sva sagamoebis tema. Ai eseti adamianebi ertad tskhovrobden da ertad khmidnen, tsarmoidginet kha gaishqera Archil Kereseridzis, Bizna Gvernadzis, Gheorghi Tsabadzis, da svata simghereba, Jansu Kakhidzis, isev da isev. Da i citra spikrov mesulur. Es adamianebi marto ki ar khmidnen ertad. Isini ertad tevzaobdnen, ertad nadirobdnen, ertad nadimobdnen. Er citqit tskhovrebas ertad atarebden. Ai am siketeshi, ai am ertmanetis usazgvro siqvarulsa da pativiszemashi. Imtomats itsereboda martla ai am deni shedevri mashi. Budit ახლა კიდევ ერთი შედევრი მოვისმინოთ რევაზ ლაღიძე ისევ და ისევ თამრი კონჭოხონელიძეს ვთხოვ სცენაზე გაზაფხულდა აყვავილდა ნუში ამ ლექს სხვათაშორის ძალიან საინტერესო ბედი აქვს და აი ამ სიმღერის შემდეგ მე მოუყვები თუ რატომ არის ორი სიმღერა შექმნილი ამ ლექსზე კი მე ბატონ რეზოს დაუწერა ლექსი მოდი ჩემთან მოდი სანამ დროა მაგრამ ბატონ რეზოს ეს ლექსი უყვარდა ამაში ჩემი ლელა დამეთანხმება და ამიტომ დღეს ჩვენ მხოლოდ აი ასეც საღამოზე შეიძლება მოხერხდეს ორივე ვერსიას ვიმღერებთ ბატონი რევაზ ლაღიძის რომელიც 10 წლით ადრე შეიქმნა და შემდეგ ბატონი ბიძინა კვერნაძის ასევე უკვდავ სიმღერას გთხოვთ Zapfoga
შექსპირი იგივე ლექსი 10 წლის შემდეგ როდესაც ბატონი პეტრეს სცენარით გადაღება ფილმისა შეხვედრა თაში უცებ მისულა ბატონი პეტრე ბატონ რეზოსთან და უთხრა მომეცი ეს ლექსი ბიზნესს უნდა მივცე სასწრაფოდ აი ამ ლექსზე უნდა დამიწეროსო ну мере როგორც უკვე გითხარით დაწერა სხვა ლექსი მაგრამ ბატონი რეზოს ვერ შეელი ამ ლექს მაგრამ შენი საყვარელი სიმღერა ბატონი ბიძინა კვერნაძისა არანაკლებად უყვარს. მე ვცხშირად კამათიც არის, რომელი ის ურჩევნია და მოდით ახლა კიდევ ერთხელ მოვისმინოთ. ამჯერად შეგვესრულებს და დღეს არ შეიძლება დაკარგულიყო ლიზა ბაგრატიონი ნიკოლოზ რაჭოლთან ერთად. Ba lunch to
Ახლა კლავ ვაჟა ზარაშვილი არა ჩვეულებრივი ლექსი დღეები მიდიან რატომაც რაღაცა ხშირად რჩება უთქმელი უსმოდან რაღაც Malavt da gavitsti, magaram drogi avitstis, dreb midia.
მიწახავ თუ შეიძლება. და კვლავ ბიძინა კვერნაძე, არ უშვებ, არა ამათ ვერ გაუშვებ, ლიზასთან ერთად იმღერებს დათო ნოზაძე, ინდორ დამამშველებელ, გთხოვთ. შიში აღზრდილი უნდობლობაში დაკაცებული ციხის მუქარით გაწამებული მე მეცოდება კასტრირებული ჩემი თაობა ვისაც ღალატად უთლიდნენ სინდის და უმეცრებად გამბედაობას სვისი ბრძანებით ნამღერი ჰიმნით, სვისი კარნახით წაკითხულ წიგნით, დობერმანივით ერთნაირი გარეთ თუ შიგნით, მე მეცოდება კასტრირებული ჩემი თაობა, ან გაყიდული სულით ხორცამდე, ან ციხე-ციხე ნათრევ ნაცემი, ან დარდით ღვინის კასრში ჩამხჩვალი, ან ჩინ მედლებით სავსე გამცემი რაც მქონდა წმინდა ყველაფერი სულში დაობდა თან მეზიზღება თან მეცოდება ჩემი თავიც და ჩემი თაობაც დღეს ჩამოვცილდი ყველას ყველას სადღაც სულ თქვით დავაყოვნე ვისავ თხოვო აბა შველამ ჯიუტი გულის მქონემ დავიღალე დედა გესმის გადამისვი თავზე ხელი მინდა ისევ ბავშვი ვიყო ჯიუტი და უდარდელი რა უფერულად და გვაბერეს. შენ, ჩემო ლექსო,
ამ დალეწილი სულის ნაწილო, როგორ გაგწერო მე, როგორ მოვსპო უღიმღამო სიცოცხლე შენი, შენ ხარ, ჩემი დამღუპველიც და გადამრჩენიც, როგორ გაგწერო, დალეწილო სულის ნაწილო, ჩემო ლამაზო სატანჯველო, ჩემო ნუგეშო, როგორ ვიცოცხლო ქვეყნა თუ შენ, როგორ გაგწერო, დალეწილო სულის ნაწილო. Dekhti mai sariya, kenta zava chet kenta mori sariya. Kamli sikhi kavneva, chet zero madneva, shini kot nam dolina. Ya sabe, gaha, gaha, get agwa, termosi, chamo midet. Батони Буба и Кабидзе. Мера Маглерепс, Узирозеца, Замбахис Мтвери, Ту Милхис Мгери, Ту Севдиано, Майца Мгери, Мера Маглерепс, ვარდების სუთქვა ხახაჩოს ფერი ალბათ სიმღერა თუ დამანათლეს ხოდამეც მღერი ჩვიტო გორიტო ჩვიტო მარგალიტო და ჩვიტო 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 მარგალიტო და სიმღერა ამზემ ამ ხალხმა ამზე სამშობა როცა მღერი ვარ შორიდან მათბობს ჩემი ბავშობა როცა მღერი ვარ მე ჩემს მომავალ სიბერეს ხედავ და უკითხავად გულში შემოდის ფარული სევდა Chito gorito, chito margalito da Chito gorito, chito margalito da Chemi simghera, teba mama savles chite pistvera Asem gonia, am simghera, avid giena
როგორც ამბობენ სიცოცხლის ბოლოს თუმღერის გედი სიმღერის მოკვდე რა გამინახარო ამაზე მეტი ჩიტო გურიო ჩიტო მარგალიტო და ჩიტო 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 მარგალიტო და Дякую за перегляд! Квітелі, потелеві, танміяпс карс, дагріс, піпкебат, шенс, сахліс карс, გეზახე არავი არ ამცემს ხმას ვიტელი მოხლები სიჩუმე და Албатони Нани Брегуадзе. Севдиани Могодини Газапхули Твитонам моди Твитона моди Ес ладиди Дасрула деба Дабруна деби Дабруна деби Магра моди Ес ладиди Дасрула Таборона деби, таборона деби, магара мрати. Магерис хари, магерис канари, да си чумец, чаму чуру чулец, ис акари, ис Амбовс вид говори, гули ревирис, сагуле дани, сакари.
Da, კიდევ ერთი უკვდავი სიმღერა ამჯერად გიორგი ცაბაძე. გიორგი ცაბაძის ეს სიმღერა წლების მანძილზე იყო საუკეთესო სიმღერად დასახელებული და ეხლა შვიდკაცასთან ერთად ქალბატონი ნანი გვიმღერებს. განაცა არის. ჩეულებრივი იყო და გამეთანხმებით რომ დიდი მადლობა ქალბატონო ნანი რომ ჩემი თხოვნა გაითვალისწინა და აღადგინა ეს სიმღერა და იმღერა მეტყვი მე არ მიმაჩნა შესაძლებლად დღევანდელ საღამოზე აი ამ ლოცვას აი ამ ლექს არ გაეჟღერა და არ შეიძლებოდა სხვა შესრულები და ეს თუ არა ქალბატონო ნანის და შესაძლოა ამ სიმღერას ერთი ძალიან საკალისო ისტორია აქვს მინდა გიამბოთ ანუ გზარი მომიყვა სწორედ ბაგრატიონი რაც ეს ამზადებდი ამ საღამოს და ფიქრობდით რაზე საუბრა ერთ-ერთ მე მომწონს საშალათ ეს ისტორია ერთი სიტყვით ამ სიმღერამ გამოიმარჯვა საკავშირო სიმღერის ფესტივალზე და ბატონი გოგი ცაბაძე და ბატონი პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკი უნდა წავიდნენ მოსკოვში მივლინებით
საპატიო სტუმრები არიან დაჯილდოების ცერემონიალზე და მაშინ მოგეხსენებათ არ შეიძლებოდა რომ არც არ გემუშავა არც ერთი კავშირის წევრი არ ყოფილიყავი და ბატონი პეტრე არ იყო არც ერთი კავშირის წევრი. Ну, დაიბარეს ქალბატონი ლიკა წერალთა კავშირში და უთხრეს, ოღონდ ჩვენი კავშირის წევრი არ არისო, მაგრამ ნუ რაღაცა კავშირის წევრი ხვარიო, რომ იქიდან გაუკეთოთ მივლინებაო და ну, ქალბატონ ლიკას უთქია, რომ კიო, მონადირეთა კავშირის წევრი. ასე გაფორმდა მივლინება მონ კავშირით, მეტი გზა არ იყო. ახლა კი რევაზ ლაღიძე ისევ და მომიტევოს ყველა სხვა კომპოზიტორმა თუ ახლა კოდა ასე ვთქვა ჩვენი კონცერტის სულ რევაზ ლაღიძეს დაეთმობა. ესეც ქალბატონი ნანის ნამღერი სიმღერა, მაგრამ ისევე კაიმღერებს ნუგზართან და ბექასთან ერთად. დაკვეთელო ქალო. დაკვეთელო ქალო, რა დიდულა ხარო, წამომხევი სახლში დედა გავახარო. გარეთ მზეა სულში ბნელა შენზე ფიქრილ არ დადდამოდეს ღვინოსავით მათრობელა ჩემ დაჭირად დაიბადე ჩემ დაჭირად დაიბადე გარეთ მზეა სულში ბნელა შენზე ფიქრილ არ დადდამოდეს Ну и насавит матробела, чем дачи рад даймаде, чем дачи рад даймаде. Верга узлеб вици, твалепс мхоло твале, Da tu mogitace, magat da brale, Shem me pare buscine la mezzna dole pscienza zavalo, Umino savit matrobe la gacin dicem da savalalo, Gacin dicem da savalalo. Чинила мец мацова лепшенца цвало Крвино савит мату робила гач Ничем да савало Гач ничем да савало უკვე თანდათან კი მივდივართ ეს ფინალისკენ. ჯერ არა, ჯერ კიდევ რამდენიმე სიმღერა დარჩა აუცილებლად შესასრულებელი. უბრალოდ ერთხელ კიდევ მინდა დაბეჯითებით გავიხსენოთ ვისი საღამოა, ვის შემოქმედებას მიუძღვენით დღევანდელი საღამო. ერთ ლექსში აქვს ბატონ პეტრეს ესეთი სიტყვები: ქრიან ქარები, ნასრისფერი ქარები ქრიან, ადრე თუ გვიან მეც დავიწყების მწერს მომაყრიან. ქრიან ქარები, ნასრისფერი ქარები ქრიან. და რაოდენ დიდი ბედნიერება, რომ აი სწორედ ამ ლექს არ ეწერა ახთენა, ისევე როგორც ბევრ მის ცევდიან და პესიმისტურ ლექს. რა დავიწყება, როდესაც დღეს წარმოუდგენია კონცერტი თბილისში, სადაც ერთი ორი მისი სიმღერა არ ჟღერდეს და აი დღევანდელმა საღამომ ალბათ ყველა დაგვარწმუნა, რომ მსგავსი აი ასეთი ფასეული ძალიან ცოტა გვაქვს ნამდვილად, იცით, და ამას ძალიან გაფრთხილება უნდა. და ყველაფერთან ერთად დღეს ბატონი პეტრე, მისი სავანე, მისი განსასვენებელი მოგეხსენებათ, არის სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარი და ამაში ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ჩვენს პატრიარქს, დიდი მადლობა მას ამისთვის. ბატონი პეტრე ბაგრატიონი დღეს განისვენებს პირველ რეგისტრში, როგორც ამბობენ, თავისი დიდი წინაპრების გვერდით, იქ სადაც არიან ვახტანგ გორგასალი, ერეკლე მეორე, გიორგი მეთორმეტე.
მოდი წნახოთ კიდევ ვიდეო. ჩვენ ყოველ ასეთ მარგალიტს, როგორც პეტრე კრუზინსკი, ეს კრუზინსკი, კრუზინსკია, მაგრამ ბაგრატიონი იყო, იცა? განსაკუთრებული ადგილი უნდა მიუჩინოთ. როგორც მწერალ და თვითონ იმ მოვლენას, რომ ის იყო ბაგრატიონი. და ის იყო ერეკლე მეფის ნაშიერი. ნამდვილი არისტოკრატი იყო. კაცი, რომელიც ამას არასოდეს ხანს არ უსვამდა, არა მარტო სიტყვიერად, თავისი ქცევით, თავისი ადამიანებთან ურთიერთობით, მაგრამ ეტყობოდა, აი არ ვიცი. ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფის გიორგი მერვის უშუალო ჩამომავალი. მე მინდა თქვა, რომ მაინც ბედნიერი დღეა დღეს. ბედნიერი დღეა იმიტომ, რომ პეტრე ბაგრატიონი მიებარება მიწას, სვეტიცხოვლის კურთხეულ მიწას, სადაც განისვენებენ მისი დიდებული წინაპარნი. ვარდობის თვეა, ყვავილების ფიფქები ცვივა, იაციცინის მზისგან გამთვარი ვარდობის თვეა, სიხარულის ცრემლები მცვივა, და თუმცა თმებში შემპარვია უკვე ზამთარი, გული სამღერად მაინც მზად არი. მე მზეს შევხარე ისე, როგორც ყველა ქართველი, და როცა მოდის ვარდობისთვის დილა ნათელი, ასე მგონია ჩემს სიცოცხლეს არა აქვს ბოლო, რა დამაბერებს. როცა ეს ზეცა, ეს ხმელეთი ჩემია მხოლოდ, ვარდობის თვეა, ყვავილების ფიფქები ცვივა, იაციცინის მზისგან გამთვარი, ვარდობის თვეა, სიხარულის ცრემლები მცვივა, ვინ თქვა დავბერდი, შემპარვია თმებში ზამთარი, არა სამღერად გული მზად არი. და კიდევ ერთი სიმღერა, ისევ რევაზ ლაღიძე, ეს არის ჩემი უსახმარლესი სიმღერა და სულ კამათობთ მედალიელა მეფთვი, ეს ერთ-ერთი მისი საუკეთესო სიმღერა. მეგობრების სიმღერა კინოფილმიდან „კეთილი ადამიანები“. ღერის ანსამბლი თბილისი.
ansambli Tbilisi. Da, ახლა ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი მომენტი დადგა ჩემთვის ამ საღამოში ვინაიდან. ისევ დიდი მადლობა ქალბატონ ლელა ლაღიძეს და ქალბატონ ლიკა გელაძეს, რომლებმაც მე ეს ნება დამრთეს, ასე ვთქვათ, ეს გამეკეთებინა. ახლა ჩვენ შევასრულებთ სიმღერას, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით ყველა. ეს არის სიმღერა სამშობლოზე, რომელიც ადრე იყო სიმღერა პარტიაზე. Მოდით ახლა ნახოთ ვიდეო, ქალბატონი მარიკა ლორთქიფანიძის კომენტარი, მე გავაგრძელოთ თხრობა. როცა დაიწერა ჰიმნი სამშობლოს პარტია, შემხვდა პეტრე. ეს უნივერსიტეტში ბილეზე შეასრულეს მაშინ ახსოვს და მეუთხარი პეტრე, ახლა ჩვენ ყველა გაყიდული ვართ ასე თუ ისე და დიდი არაფერი მოგვეთხოვება, მაგრამ რამდა გაწერია ჰიმნი პარტიაზე. მითხრა, მე კი გეტყვიო, შენ არ დამიჯერებო, მაგრამ მე გეტყვიო, რომ იქ იყო არა პარტია, არამედ სამშობლო. მაგრამ გადააკეთეს, ოჰ, მოიცე გასწავლეთ, არ დავიჯერე. მაგრამ შემდეგ მე ვნახე დედა, მისი ხელით დაწერილი. იქ იყო ყველგან სამშობლო და გადაკეთებული. ეს ვერსია უკვე ჩაიწერა. ეს ბატონი თემო ჭიჭინაძის, ასე ვთქვათ, ინიციატივით ჩაიწერა უკვე ეს ვერსია, უკვე ისევ ჰიმნური და ისევ მარშის ტემპში და რიტმში და ჩვენ ცოტა შორს წავედით ჩვენს ექსპერიმენტში და დღეს გვინდა მოგძალებით შემოგთავაზოთ ის ვარიანტი, რომელიც ჩემი აზრით უნდოდათ ავტორებს ყოფილიყო თავიდან, რომ არ შეეცვალა მაშინდელ კულტურის მინისტრის სიტყვა სამშობლო სიტყვით პარტია, შეიძლება ის სწორედ ასეთი ჟღერადობა უნდა ქონოდა ამ სიმღერას. მე მოვიწვევ ახლა ჩვენს უსაყვარლეს მომღერალს და პიროვნებას, ბატონ გივი ჭიჭინაძეს სცენაზე. Да, ховром შეასრულოს ეს სიმღერა. როცა მოგვიხმობ სამშობლო, აგუგუნდება მთაბარი.
მივიღეთ ხომ ეს ვერსია? მე ვფიქრობ ეს დაბრუნება და ყველა ანსამბლი შეასრულებს აციამ სიმღერას. ჩვენ სამწუხაროდ ყველაფერი ლამაზი მთავრდება და ისე ძალიან ხანგრძლივი არაფერი არ ვარგა. დარჩა უამრავი სიმღერა. სიმღერაზე მეტი ლექსი, მაგრამ ალბათ ამას ალბათ კუცხები გააკეთებენ. ჩვენ ერთი სიმღერა დაგვრჩა, რომელიც ყველამ ერთად უნდა ვიმღეროთ. Da, იყო ასეთი ისტორია, მოყევი. ასეთი ისტორია, ვისაც ახსოვს 1958 წელს, შვიდობიანი ვერტფრენები დაფრენავდნენ თბილისის თავზე. რომ იყო 1500 წელი თბილისის. თბილისის 1500 წელი და აი ესეთი და სხვა ამას ფლაიერები. ფლაიერი. მაშინ აერქვა რა, აერქვა მაშინ პროკლამაცია რა, რაღაც. ციტყას ნამბო, პროკლამაცია. ეს იყრებოდა მილიონობით და აქ უკანა მხარეს ეწერა. თბილისო. ნოტები და ტექსტი. ნოტები და ტექსტი. რევაზ ლაღიძე, პეტრე როზინის. დღეს სამწუხაროდ ესეთი ფლაიერი ძალიან ცოტა ოჯახს აქვს, აი მე მოვიძიე 2-3 ცალი ლელასთან, სულ ერთი ცალი ქალბატონიკასაც უკან უნდა ჩავაბარო. და ალბათ ბედნიერია ყველა ოჯახი, ვისაც ეს აქვს. კი. მოდით ახლა ყველამ ერთად, ქალბატონო ნანი, გთხოვთ მოგძანდეთ სცენაზე, ეკა, ყველა მონაწილე, ვინც აქამდე ჩვენთან არის, მოგძანდით და ერთად დარბასთან ერთად ვიმღეროთ ჩვენი უკდავი თბილისო. ვიროთ ლურჯი ხავასი, სწორედ ისეთი როგორ შენი. ნაიარევი ძარცმის, ნანგრევი ნარი ხავასი, ჯარასავი ჩემოგრჩენია. ილისო, მზის დავარდების მახარ, წრეც არ მინდა სადარი სვაგან ახალი ვარაზი სადარი შეაღარათ მინდა იმ გვართან ხეიბანს და გაზაფხულის მახრები გეგებებიან მწვანე ჩადრები ახალი მღერო ძნელი ვარ აქ ხომ ფოთლებიც მღერია და ცაფი რუზაზე ურჯი ფერია სისტავარდების მხარეო უშენო სიცოცხლე ძალ მილდა სადარი სხვაგან ახალი ბარასი სადარი შეაღარავთაც მინდა Shabbat shalom.
შეგდათ, ხო? მოდები თბილისოდან სახსოვრად. ძალიან გოდერთი წუთი არ დაიშალოთ, უბრალოდ მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას. ისე ვალსი ჩოთა მილორავას. და დიდი მადლობა უნდა გადაუხადო პირველ რიგში ყველა მონაწილეს, დაწყებული ქალბატონი ნანით, არ ვიცი აი ყველას, იმიტომ რომ ესეთი ენთუზიაზმი, ესეთი აი უშურველი დამოკიდებულება, ეს ჯადოსნური სიტყვებია პეტრე ბაგრატიონ გრუზინსკი. ყველაფერი გამოვიდა. ამიტომ დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ ჩვენს მუსიკოსებს, ტექნიკური უნივერსიტეტის ბენდის რიტმ ჯგუფს, თემურ მაისაშვილს, გია მაჭარაშვილს, კაკო ვაშალომიძეს, ამირან ცხიძიშვილს, მუგზარ სარაჯიშვილს. აქვე მთელ ტექნიკურ უნივერსიტეტს, რომელმაც საოცარი პირობები შეგვიქმნა, განსაკუთრებით მის რექტორს, ბატონ არჩილ ფრანგიშვილს. დიდი მადლობა, ასევე შემოქმედებით გაერთიანება მილიონს. სცენის მოწყობისთვის სტუდიას ოპიო გურამ ველაძეს, ასევე მაია კვირკველიას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მთელს რუსთაველის თეატრს, თქვენ არ იცით როგორი პირობები ჰქონდა, ძალიან ხოტაში დაუკრათ, განსაკუთრებით ბატონ რომიკო სტურუას, რომელს გვაჩუქა დღევანდელი დღე ფაქტობრივად. ასევე დიდი მადლობა თბილისის მერიას, პერსონალურად ბატონ მამუკა კაცარავას, ნეკა სერბისპერაძეს, ნანა გიორგაძეს და მთელ კოლექტივს კულტურული ღონისძიებების ცენტრის მივეგებოთ. უგრძესი მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ჩვენს მუდმივ დამდგმელ რეჟისორს, კომპოზიტორს ბატონ ნუგზარ ჩაიძეს. რაც არ გამომრჩეს მეშინია კიმიწერია, მაგრამ მაინც ეკეთ ჩემს თანაწამყვანს, სად არის თანა პროდიუსერს, ჩემს ნუგზარ ფაშალს, რომელიც ძალიან დამეხმარა და აწი ჩვენ ასეთ საღამოებს სულ აი ესეთი სამეული გავაკეთეთ ერთად. მაგრამ ყველაზე დიდი მადლობა თქვენ, ჩემო ძვირფასებო, რომ აი ესეთი არაჩვეულებრივი დარბაზი იყო, აი ქალბატონი ნანიც ამბობდა, რომ ასეთი დარბაზი ძალიან იშვიათია, ესეთი გამოხმაურება, როგორიც იყო თქვენგან ყველაფერზე, რომ ჩვენი შრომა ნამდვილად დაფასდა. უღრმესი მადლობა, კოცნით, გეხვევით, მომავალში შეხვედრამდე.